მოგესალმებით. თქვენ მოხდით ახსნით, სადაც იხილავთ უამრავ საინტერესო და სასარგებლო ვიდეოს, რომლებიც აუცილებლად გამოგადგებათ. ეს არის ჩვენი პირველი ვიდეო, სადაც მოკლედ მოგვიყვებით თუ რას მოიცავს არხი, რა კონტენტს გთავაზობთ და რა იქნება მომავალში. არხზე იხილავთ არა მხოლოდ მე. ასევე ვიქნები მეც, ამიტომ აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააგზავნეთ არის. ალბათ გამოიცნოთ. ეს არხი მოიცავს ტექნოლოგიურ ინოვაციებს, უახლეს მოწყობილობებს, პროგრამებს, ტრენდებს და ყველაფერსაც ტექნოლოგიებთან იქნება დაკავშირებული. თუმცა, ეს ყველაფერი არ არის. ძირითადი იდეა, რითაც ეს არხი შეიქმნა, არის თქვენამდე მოვიტანოთ ტექნოლოგიური ხრიკები, რომელსაც მარტივად დაეუფლებით და დარწმუნებულები ვართ, რომ ამას გამოიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. სახლში, სამსახურში, მეგობრებთან. მაგრამ თავარი რაც ამ არხს ხდის უნიკალურს, ალბათ თქვენც დამეთანხმებით ვართ ჩვენ და ჩვენი შეცვლილი ხმები. ვფიქრობ, დიდ ინტერესს გამოიწვევს საზოგადოებაში თუ როგორ გაკეთდა ეს ყველაფერი. ალბათ ბევრს გიფიქრიათ არხის შექმნაზე, მაგრამ არ იცით საიდან დაიწყოთ. ზოგს ხმის კომპლექსიც გაქვთ, ზოგი ეკრანზე გამოჩენას ერიდებით, არ გინდათ ვინმე მოგიცნოთ თანამშრომლებმა, მეზობლებმა, მეგობრებმა. თუმცა არ ინერვიულობთ, აქვე დავდეთ პირობას, რომ როგორც კი 100,000 გამომწერზე ავალ, დეტალურად დავხსნით თუ როგორ გაკეთდა ეს არხი ნაბიჯ-ნაბიჯი. ისეთ დეტალებსაც გაგანდობთ, რასაც არც ერთი იუტუბერი არ გეტყვით. თქვენამდე მოვიდა მთლიან პროცესი იმდენად მარტივად, რომ თქვენ თვითონ შეძლოთ საკუთარი არხის შექმნა. ასე რომ არ დაგავიწყოთ ვიდეოს დალაიქება. არხის გამოწერა და სარისხი ლაიკის გააქტიურება, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი ვიდეოები. მადლობა ყველას. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში ძალიან მალე. I've been giving you the worst of me. Now you wanna stay the night. Pretty